მოდი ვნახოთ აგვისტოს თვეში რამდენად გაგიმართლებთ სიყვარულში. აგვისტოს თვეც იქნება მაქსიმალურად გაწურვადი, ანუ გაგწურავთ ეს ადამიანი იმაში, რომ მაქსიმალური გასცეს და რაღაცა ანუ მინიმალურამდე დაიყვანოს თავისი რაღაცა მდგომარეობა და ეგ მარტივად არ შეიყვანოს ეს სიტუაცია სისრულეში. მაინც აგვისტოს ბოლოს შეხვედრა იქნება, მაინც დაგვირგვინება სიახლით და ახალი ეტაპის დაწყებით, თუმცა აი მანამდე ძალიან ბევრი სირთულის და ეტაპის გავლა მოგიწევთ, ანუ აგვისტოს თვე იქნება ცოტა რთული სიყვარულში, მარტივად ვერ გაგიმართლებთ, თუმცაღა როგორც კი სიტუაციურად ყველაფერი თავის ეტაპს დაულაგდება, ნელ-ნელა განხორციელდება ის პროცესები, რომ ჯერ შეხვედრა გექნებათ აგვისტოს ბოლოს, მერე დაილაპარაკებთ ამ ყველაფერზე და აი მერე იქნება უკვე რაღაცა სისრულეში მოყვანილი თქვენი კომუნიკაცია და უფრო კარგ ენერგიებს მოგიტანთ, ვიდრე ოდესმე ეს ადამიანი. მადლობა ყურადღებისთვის.